ჩვენი საკრებულოს მეშვიდე ზრდომას ახსნათ პასუხი. ცოტა. ამეთი საკითხია ნება, სამკითხავ ნება. მაშინ ისეს თუ ხარ თანახმარი წარმოგვიდგენს რომ დავუწყოთ ეს შარჟი დავადო. ბაზო გადავიდეთ მაშინ ამ ფიცეს გადავაშურეთ თანახმობას გათხოვდება. თუ შეიძლება ხო ეს წინასწარ ვიცოდეთ ორი დღით ადრე მაგის მოსაუბრე პრობლემა არ არის ეს შემთხვევა უბრალოდ სხვადასხვა შევეთხოვნა იქნება ტელეფონთან მიმართებაში ალგორითმი გადავიყოთ ასაერთოდ ეს შემთხვევაში. დავიწყოთ იგივე პირველ საკითხი აღგადებული პროგრამის დაფინანსების გამოყოფილი დაგნებულ გაცემის წესის დამტკიცების შესახებ ბატონო მიზარის თანამდებობა სამწუხაროდ ყალიბით კივა და ბატონის საგავთით მეგაგაცნობს ამ საკითხს როგორც მოგეხსენა ამ საკითხის შესახებ იყო ჯერობა საკრებულოს წინა სესიაზე სტომაზე საკითხი ვერ გავიდა იმ მიზეზის გამო რომ იყო გამოცხადებული შენიშნები და მოსაზრებები დეპუტატების მხრიდან ამიტომ შემოვიდა ახალი პროექტი, სადაც გათვალისწინებული იქნა შენიშვნები და მოსაზრებები და აი მოკლედ აი თუნდაც ამ ცვლილების ნაწილში გადაცნობთ რაც ძირითადად ეს მოწვის ცვლილებები. იყო საუბარი აქ ოლიმპიურ ჩემპიონებზე და საერთოდ მსოფლიო ჩემპიონატებზე სპორტსმენებზე საუბარი. აი დავიკითხავ ოლიმპიურ თამაშების პირველი ადგილი და მიეცემა 10,000 ლარის ოდენობით ფულად იჯდა, მეორე ადგილი 9,000 ლარი, მესამე ადგილი 8,000 ლარი. მსოფლიო ჩემპიონატების პირველი ადგილი 5,000 ლარი, მეორე ადგილი 4,000, მესამე ადგილი 3,000 ლარი. ევროპის ჩემპიონატის პირველი ადგილი 2,200, მეორე ადგილი 1,500 ლარი, მესამე ადგილი 1,000 ლარი. ასევე გარკვეულად აზრდილი არის წარმატებული სპორტსმენის მწვრთნელთა ფულადი ჯილდოება. ოლიმპიურ თამაშებში გამარჯვებული მწვრთნელი ესე გათვალისწინებულია პირველი ადგილის შემთხვევაში 3,000 ლარი, მეორე ადგილის შემთხვევაში 2,000 ლარი, მესამე ადგილი 1,500 ლარი. აი ეს არის ეს ძირითადად ეს რაც იყო გათვალისწინებული. საქართველოს ჩემპიონის საქართველოს ჩემპიონატის პირველი ადგილი ეს არის სპორტსმენებზე 200 ლარი, მეორე ადგილი 400, მესამე ადგილი 200. იმას ჯობია გაცილებით უნდა იყოს პირველი ჩემპიონატი. ერთი კომენტარი უნდა გავაკეთო. დავით კაიარებო გადავდებით კარგი არ ვხსნით გადავდებით მაგრამ ისანე პირველი ახალგაზრდობის კომისიამ მოახერხა საკითხი და მეორე ობიექტურობის უნდა ვთქვა რომ გამგებელმა დაიჭირა არა ის პოზიცია რომ სანამ არ მიიღეთ არაფერს არ შეგვიძლია და გავიებულეთ მეკინა ამსარად დიდი მადლობა რაც არის ეს ეს არის ყოველთვის შეიძლება ნამდვილად ამიზაკეთება და ამიერულად ძალიან კარგი შეიძლება აქ ამაზე საკითხის დაკითხვა ისევე დაუშვათ მოწაიდება მაინც იქვიცება ეს ეღოჩილდო მაინც იქვიცება ყველა დეპუტატს მადლობა ამ საკითხის განხილვის აქტიური ჩარევლისათვის შეფასების კომენტარებისათვის შენიშვნებისათვის და მე მგონი დავაფენებ საკითხებს იქნება ამას აზრითაც მე მადლობას პირველებაზე არ ვიყავი ცნობაზე სორი მені გადაწყვეტილება თქვენი იყო და ვიდეო გაგზავნებაც სწორია და მადლობა ყველას ვინც აღწერა მიიღო. მაშინ დავაყენოთ ეს თუ ხარ თანახმად. მომოწეს კიდევ მომაკითხო დარწმუნებული. მე მომოწეს ყველა ამბილი და მომოწეს უფრო მეტი. მე დასაგდა მომშლელეს მომავალ. ამ ბიუჯეტს შეიძლება. ეს ჭიათურის მუნიციპალიტეტის დამგეობის დებულების დამტკიცების შესახებ ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2014 წლის 24 სექტემბრის ნომერ 21 დადგენილებული ცვლილებების შეტანის გაობაზე.
მოკლედ გაგაცნოთ ამ დებულებას შესატანი ცვლილებების შინაარსს. გამგეობი როგორც მოგეცანებათ შტატების გათვალისწინების კუთხე გამგეობას ემატება რამოდენიმე შტატი აუცილებელია აისახოს გამგეობის დებულებაში. კონკრეტულად საუბარი არის ადმინისტრაციული სამსახურის ძირითადი ფუნქციები, ეს არის მუხლის სადაც შედის ცვლილება. გამგეობის სტრუქტურული ერთეულების მუშაობის კოორდინაციისთვის ხელის შეწყობა, მუნიციპალიტეტის ოფიციალური ვებგვერდის ადმინისტრირება, გამგეობის საქმის წარმოების, სამართლებრივი, საკადრო, გენდერული ურთიერთობის საკითხები, ასევე გამგეობის საზოგადოებასთან ურთიერთობის უზრუნველყოფა. ეს ცვლილება არის საჭირო იმისათვის, რომ შემდეგ მოხდეს შტატების საშტატო ნუსხის დამტკიცება ჩამონათვალში ახსენების ცვლილების გათვალისწინება. რამოდენიმე შტატი ემატება გამგეობას და ამისათვის საჭირო არის გამგეობის დებულებაში აისახოს ეს ცვლილება. რაც შეეხება საშტატო გავლის და ნუსხას, ამას შემდეგ დავამტკიცებთ, მაგრამ ჯერ ეს უნდა აისახოს გამგეობის დებულებაში. აი ეს ცვლილება ერთი არის. კი ეს ცნობილი საქმეა და მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოებისთვის განმარტებული თანამდებობები. ჩართო მაგრამ აინტერესებს კონკრეტულად ავსვიცებს ამ მიმართულებით როგორც ვიცი არა ბატონის სულთან უფრო მოგახსენებთ რამდენიმეჯერ გახდათ ბატონის სულთან ტრენინგები ეს სემინარებზე უბრალოდ სადაც განიხილეს ამ თემის ირგვლივ საკითხები და ქალბატონი ქეთევანის მე მგონი საქმის ხო 2000 წლით ის ტრენინგები და მოგახსენებს დებულება რანაირი იქნება და რა მიმართულებით ჩვენ შევიმუშავეთ დებულება და იურიდიულ საკითხთა კომისიაში კი იყო წარდგენილი, მაგრამ შემდეგ გთხოვეს, რომ მზადდება ცვლილებების პაკეტი ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში, სადაც პირდაპირ ჩაიწერება, რომ ადგილობრივი თვითმმართველობები ვალდებულები არიან შექმნან გენდერული საკითხებზე საბჭო, რომელშიც გაერთიანდება ყველა თანამდებობისპირი მუნიციპალიტეტის, ასევე საზოგადოებრივი ორგანიზაციების წარმომადგენლები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. რა იქნება ახლა ამ მთავარი ფუნქცია? ნებისმიერი საკითხი, რომელსაც მიიღებს მუნიციპალიტეტი, იქნება ეს დანება, განკარგულება, დადგენილება, ნორმატიული თუ ინდივიდუალური აქტმა უნდა გაიაროს გენდერული ანალიზი, ესე ვთქვათ. ანუ ეს აქტი თანაბრად უნდა იყოს მორგებული, როგორც ორივე სქესის წარმომადგენელს. არ უნდა იყოს გათვალისწინებული მხოლოდ ერთი კონკრეტული სქესის წარმომადგენელთა ინტერესები. და ძირითადი ფუნქცია იქნება იმისა, რომ თანაბარი გენდერული მეინსტრიმინგი დამკვიდრდეს. ეს მეინსტრიმინგი გულისხმობს ესე იგი ორივე სქესის როგორც მამაკაცების, ისე ქალბატონების თანაბარი ჩართულობის ხელმისაწვდომობას. ეს არ ნიშნავს, რომ ამის და მაინც ქალები უნდა ჭარბობდნენ ამ მამაკაცებს. უბრალოდ ხელმისაწვდომი უნდა იყოს თანაბრად ორივე სქესის წარმომადგენლებისთვის და სახელმწიფო, როგორც მოგეხსენება, პარლამენტში უკვე ეს საბჭო შექმნილია, მას ქალბატონი მანანა ხელმძღვანელობს, უმრავლეს სამინისტროებში შექმნილი, ახლა ჯერ მისდება თვითმმართველობებზე და შესაბამისად ჩვენს პაკეტი უკვე მომზადებულია და განიხილება მარტის სხდომაზე. და სხვადასხვა იმედი იქონია ჩვენმა ტრენერმა, ჩვენ ეს ტრენინგი ჩავიკარა, რომ საკრებულოებში ასეთი დისბალანსი გენდერული გენდერული თანასწორობის საკითხზე მე არ შემიძლია რა ვქნა. შენიშნა მქონდეს, მაგრამ მე მაქვს მეორე საკითხი. დღეს ჩვენ ვიხილავ 18 წელს და გამგეობის წარმოადგენელია გარავინ არის. აი იურისტი არის იურიდიული საკითხი. ხო, მე გულისხმობ რას? იურიდიული საკითხი. იურიდიული საკითხი. მე მინდა რომ მაგდებულებაში დავფიქროთ, ხო არ უნდა დრაკი ამატონ ისეთი ვიღაცა, რომელსაც ურთიერთობა ექნება საკრებულოსთან, ანუ წარმომადგენელი საკრებულოსთან ურთიერთობა. ჩვენ ვარ მიაროთ კაბინეტებში, მე ჩვენი გაბალცაცები და რომ იწერეთ ვიღაცა იყოს, რომელსაც ხო რომელიც დაესწრება ყველა სესიას, ადრეც იყოს რა. განმეორებელი საკრებულოს საკრებულოს. რომელიც დაესწრება ყველა სესიას, რას ვნაბარაკობთ? რაიმე პრობლემაზე. ამ შესახებ ინფორმირებული იქნება გამგეობა
და ჩვენ ეს საკითხებზე დავსვით იმას პასუხებიც ექნება. რო არ გამოვიძახოთ ეს რომ გამგებელი მეორეზე მოადგილე და ეგ არის დამატებითი, რომელიც ერთი პროექტი გადაწყვეტილება თვეში უნდა ნახოთ. რომელიც გენდერულ ბალანსში ექნება. ეს არის სტატის მოვალეობა ფუნქციები. უყურე ანალიზი გადაწყვეტილება. უყურე თუ ინეს უნდა რომ მე როცა ვლაპარაკობ იცინოს, მე ამის ზომებსაც მივიღებ რომ არავინ იცინოს. მე ვლაპარაკობ რას? გადაწყვეტილება როცა ხელს ჭრით, გენდერული თანასწორობის კომისიის საქმე არ იქნება. ამ თვალებში იქნება ერთი, რომელიც უნდა გაანალიზდეს. მანამდე რა უნდა აკეთოს არ ვიცი. მაგრამ ის, რასაც მე ვლაპარაკობ, ყოველდღია ურთიერთობის პრობლემა. ყოველდღე ურთიერთობის პრობლემა და მე ვარ ეგეთ წინადადება, მე არ დავ. უბრალოდ მე გამომისმენთ რომ გაიგო. იყოს წარმომადგენელი გამგეობის საკრებულოს. ურთიერთობის პრობლემას თუნდაც მაგას დაევალოს ეგეთ საკითხს და ის გასაგები არის ყველაფერი მასა ის დავალდებულებულია რა საკითხი ძიხილება ის შესაბამისად აი ახალგაზრდობის საკითხები ყავს ახალგაზრდობის წარმომადგენელი იყო ის კაცი ჩვენთან წინა იყო შევჯერდით და ახალგაზრდობას არ მოუგზავნა გამგედა ანუ იმან არ უნდა გაიგოს რომ და მოვისაკეთოს საკაბათოდება არ არის აზრი მისაღებია მიიღებენ მაგას გიდაწეროთ მე მაგრამ საკაბათო ისა რომ აზრის თქმას არ გაწია არ ასაბა და ვინ არ გაწის ამ თემას მე წამოვწერ როცა რეგიონის სესია კი ბატონო მიღებულია კენისხალი დავაყენებ მაშინ დათვალეთ იყო ისა თანაკვანტუა და თქვენ გელაპარაკეთ არ ჩატარებულა უხარ თანახმანი შევიდეს ცვლილება დადგენილებაში წარმოგვიდგენს არის ხოს ფერსადები თავადასხმა. ყველან თანახმადები, ჯამული თანახმახარ თუ არ. ბატონი ჯამული შეიკავა თავად. ვარ იყო პენსიას მონაწილეობა. წინააღმდეგ ხომ არ არის? ნადოია ხაო. შედეგი საკითხი. მესამე საკითხი თეატრის მუნიციპალიტეტის გამგეობის ადმინისტრაციული სამსახურის ზემოქმედის განხილვის შესახებ თეატრის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 24 სექტემბრის 31 დადგენილება ცვლილების შეტანის გაუმბაზი. ეს არის აი ჩვენი წინა მიღებული ცვლილების გაგრძელება, ანუ ანალოგიურად ცვლილება შედის იმ სამსახურის დებულებაში, სადაც უშუალოდ არის გათვალისწინებული შტატები. ასე ადმინისტრაციულ სამსახურში შედის ესეთი მესამე ბუხლის ადმინისტრაციულ სამსახურის დებულების მესამე დაემართოს ქვეპუნქტები და ჩამოყალიბდა შემდეგი რედაქციით: ლუთერ პუნქტი მუნიციპალიტეტის გვერდის ადმინისტრირება და M ქვეპუნქტი გენდერული თანასწორობის საკითხებზე წინადადების შემუშავება. ანუ წინა ცვლილების გაგრძელება არის და უბრალოდ დაწესება შედის ადმინისტრაციული სამსახურის დებულებაში, რომ მას უშუალოდ მის სამსახურს ემართება ეს შტატები. ფუნქციები. მე ისე წინავე იმიქნება რომ ის მანდაა. კი არა, მე მგონი რა მიგიდოთ. შეკითხვა არ იქნება, უნებრივია რაღაცნაირად იყოს. შემდეგი თეატრის მუნიციპალიტეტის გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო და შესყიდვების სამსახურის დამტკიცების შესახებ თეატრის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 14-17 ივლისის მეათე დადგენილებაში ცვლილების შეტანის გაუმბაზი. დიახ, ამ ცვლილების ძირითადი მიზეზი არის, ესე იგი, სამსახურის სტრუქტურის განსაზღვრა ხდება, რომ იგი შედგება სამი განყოფილებისაგან. როგორც მოგეხსენებათ, ახლა სახაზინო სამსახური ჩვენ ბოლო ცვლილებით აღარ არის გათვალისწინებული საფინანსო საბიუჯეტო სამსახურში, ამიტომ ემართება ეს განყოფილება საფინანსო საბიუჯეტო უზრუნველყოფისა და სახაზინო განყოფილება. აი ეს განყოფილება კი გავაუქმეთ, მაგრამ ახლა ელექტრონული საკითხი გადასტილება იყო გაუქმეთ, არა ახლა სულ რაღაც ორი და სამი გერასწორები. აი ზუსტად ამ ორ სამთვეში ზუსტად ეს ცვლილება უნდა ბატონოებო, რომ ამ ელექტრონულ გუნდთან დაკავშირებით და პლუს ახალ სახაზინო მოსახურებასთან გადასვლასთან დაკავშირებით მუნიციპალიტეტების ისევ საჭიროება გაჩნდა ამ ცალკე განყოფილება და არსებობისა გამგეობას ამის დასაბუთება მოყვანილი და ამის ეს არის მიზეზი ამ და ისევ აღდგენის ამ განყოფილების კონკრეტულად სახაზინო განყოფილების. აი ეს ერთად ეს არის მე ყველან თანახმადები? შემდეგი საკითხი გახლავთ თეატრის მუნიციპალიტეტის გამგეობის საქართველოს შინება საქმეთა სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიული პირისთვის საგანგებო სიტუაციების მართვის აგენტოსთვის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული მოძრავი ქონების
უშასკო თხოვის პრობლემა გადაცემის თავყოს ახონის მისცემდა რა როგორ გადავუჭარ კომუნიკაცია საათი დავდვაზე როგორც თქვი ცნობილია მიკროფონები გამყოფილება ექვემდებარება უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს. აქედან გამომდინარე დარჩენილი ექვემდებარა, რომელიც არის შედარებით ფასიანი და საბჭოთადი ქონების საერთო დირექტორები შეადგენს ორგანიზაციებში სამლას. ეს არის ინვენტარი, ტექნიკა, კომპიუტერული ტექნიკა, მობილური ტელეფონები, უნიფორმა, ინვენტარი კარაზები, ესეთი რაღაცა, სხვადასხვა მოსყიდობები, გენერატორები. არის კვების სუპერფიტების შეგვიძლია და ყოველის ფორმით გადაუჭირ კომისიაზე გამოვიდა ეს გადაწყვეტილება და დადებითად შეუძლია Doare voce că nu dacă de ce nu mai era Tu știi că trebuie să mai fie cu dana în WhatsApp, WhatsApp, asta tot. Adă. Mesaj cu noi. Eu zic că sare, batorul a fost să ne bagata. Ibatul. ეს არის კასის წესითი რაოდენობა იყო 100 თალი, ღირებულება იყო 66 გარისოდენობით ამის პრობლემები მოხალისის შეფასება ბალანსი ამანა და ყოველდღიურად გადაწყვეტა ამის პრობლემებს ისევ შეიძლება კომისიას ამოდა და ჩვენს ასე ვთქვათ აიფისთვის გასწავლის საფუძველს ვეთქვია იმავდობა გამგეობაში შემოვიდა მოწევილები, ხელისუფლებასთან დაკავშირებით, ესეც სააბელის ქუჩაზე არსებულ თემს, ერთი ძირი ნიგოზი, მესამე საჯარო სკოლასთან, ხუთი ძირი აკაცია და ორი ძირი წმელა ნომერ 95 სააბელის ქუჩა ნომერ 95-სთან დაკავშირებით და ერთი ძირი წმელა სოფელ ქეიჩი. Așa da, asta e. Deci, mă zic mult că s-a întâmplat. Asta spune ceva, e să vedeți ce nici nu are. Poate nu s-a întâmplat de arăți. Da, am întrebat da. Apare și un ministerul de Secretary are deci ca să public la gândile și ce ne cu acolo. Dacă au și revit. Bohtes. ახალი ენაგრავის სცენარების დახვა ოში ჩანაცვლებით უნდა იყოს ბატონო ფუნქციას აღასრულებს მაშინ აზრია კითხვა არ არის უხართან არის გასაგებია შემდეგი საკითხი თეატრის მუნიციპალიტეტის 2015 წლის ბიუჯეტის მეოთხე კვარტის შესრულების ანგარიშის დამტკიცება ბატონო მეოთხე კვარტალი დეკემბრის განისაზღვრა ნაზარბაჯანის კომისიაზე გავიარეთ თებერვლის დასაწყისში ზოგადად ყველა მიმართულებით გერმანული გადაჭარბებით შესრულებული სრულად არის 178 მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის შემოსავლები შესრულებული ნაკლებობა 28% არის მხოლოდ შემოსავლები მიწის იჯარიდან და გაგეგმილი იყო სულ 1000 ლარი და შემოსული არის 300 ლარი. დანარჩენი ყველა მონაცემი სიგდება 100% ყველა არის გადაჭარბებით შესრულებული. ხარჯვითი ნაწილი ბატონო ხარჯვითი ნაწილი 50% 300 ლარი 20% მეტია შეუსრულებლად. Odată șururile s-a putut să 28% și din aceea are și șururile. Așa, șururile.
ხარჯით ნაწილი ესე იგი ჩამოგითვლით ყველა მიმართულებაზე თუ კონკრეტულად კიდაც შევჩერდით ნებისმიერზე კომისია როდის განიხილეთ 4 თებერვალს ახლა მან სხვა კომისიაში განხილვა განხილვა მარტო საბიუჯეტო პროექტი შესრულება განხილვა საფინანსო ბიუჯეტზე იხილება არ არის არ არის სხვა კომისიებზე და დასწრება შეუძლია ნებისმიერ საწერე რომ ვარდებულება არა რომ კომისიის სხვა კომისიამ განიხილოს ან კომისიის საგრებულო წევრი აიცოდეს არა საკითხების მიხედვით არის კომისიები დაყოფილი და ახლა რასაც იხილავს სხვა კომისია მე არ ვიხილავ ბიუჯეტთან დაკავშირებული ნებისმიერი საკითხი და განიხილოს ყველა კომისია მეასწრებული ახლა თუ ხარჯითი ნაწილია კონკრეტულად თქვა გზის მშენებლობაზე რა თქმა უნდა საფინანსოშიც უნდა გაიარო და გზის მშენებლობასაც განიხილება იმ კომისიამაც უნდა გაიაროს ამ კონკრეტულ შემთხვევაში და ახლა შესრულება ბიუჯეტის ახლა კომისიის ვალდებულება არ არის თუ აქვს სრული არცანავი არ უგზავნოს სრული წევრი საკრებულოს წევრია ვალდებული იცოდეს ბიუჯეტის არა უნდა უგზავნოს ღია ინფორმაცია მივაწოდოთ ელექტრონული დაშვალებით აუცილებლად ინფორმაცია ჩვენ მაგაზე ვისაუბრებთ ეს იყო პირველი სხდომა როცა არ მიგიღიათ ხო ელექტრონ წინა ხომ მიიღეთ ხო უბრალოდ რაღა ფორს მაჟორია შექმნილი ამ ელექტრონული მასთან გადასვლასთან დაკავშირებით და ვერ მოვახერხეთ მე ბოდიშს ვხვდი ყველა დეპუტატს ამისთვის მაგრამ საერთოდ ჩვენ რეგლამენტში წერია რომ კომისიები იხილავს მის კომპეტენციას მიკუთვნებულ სასაგებია ანუ ვალდებულება ნამდვილად არ არის და თუ სურვილი აქვს კი ბატონო ბიუჯეტი მისი შესრულება და ხარჯითი ეხება ყველა კომისიაში შემავალ საკითხებს. მომეთანხმებით ამაში. შესრულებაც და ხარჯითი ნაწილი ეხება ყველა კომისიაში შემავალ საკითხების გაქრება. ბატონო, წინა პროგნოზებაზე როგორ იხილავდა ყველა ეს ყველა კომისიაზე და აქციები უნდა განიხილოს? არა. და კომისიებში უნდა დაიგზავნოს ელექტრონული ფასის მე ტერმინს ვამბობ რამ კომისიასთან თქვა გრუბად არ რასაქმეა როცა საფინანსო იხილავს ეს არ არის სწორი მითქმა არა არ ვთქვით თუნდაც ბიუჯეტის შეფასებას იგივე ახალგაზრდა სპორტის და კომისიას აქვს თავისი საკითხებია და თავისი ხარჯები და თავისი ბიუჯეტი აქვს ვინცად დაგებს სხვას აქვს ხო ყველაფერი ეს საბოლოო ჯამში თუ მასე განმოჟღოდეთ ყველა საკითხი რაც არის ყველა კომისიის არის ყველა საკითხი რა თქმა უნდა ეს არის კონკრეტული შესრულების ახლა რო იყოს ეს ხარჯით ნაწილი კონკრეტული რამე საკითხთან დაკავშირებული ან სოციალური ან ინფრასტრუქტურული რა თქმა უნდა ბიუჯეტში ცვლილება უნდა იყოს გაქრული ყურდა ბიუჯეტში ცვლილება უნდა იყოს მაგრამ იგივე შეხედულება თქონდა მათი ბიუჯეტის ცვლილებას და სამოდი რომ საფინანსო განხილვა და სხვა აუცილებელი არა მე არ მithქვია მაგას თუ კონკრეტულად ეხება საკითხებს რომელსაც ყურირებს ის კომისია ბიუჯეტის როცა მასემილო ბატონი რობა ჩაატარებს კომისიის სხდომას თუ ყველაფერს ვერ მივაწოდეთ იმას გაქვია ელექტრონული პოსტით გავაგებინოთ პროცესს იხილება ეს საკითხი თავისუფლება დასწრები მიდის ნებისმიერ არ მიწოდებას აუშლის ხეს ბატონო წინადადებაში ორივე ვარიანტი ეს არის რასაც ჩვენ ასე ვიხილავთ ეს ისევ იქნება განხილვის საგანი წლიური ბიუჯეტის სახით და გავითვალისწინებთ მივახილეთ ყველა კომისია ყველა ფრაქცია უნდა დაწერეთ ყველა სად გვაქვს შესრულება არა სად არ გვაქვს შესრულება წლის ბოლოს ხარჯით დაწესში მე ყველა ციფრს მოვახსენებთ კონკრეტულად აღარ რას მიესაბამება ეს ციფრი საჭირო სამსახურის წარმოება წარმომადგენლებით აღმოსავლელი ორგანოების დაფინანსებას მოხმარდა 2.312.300 ლარი. მათ შორის არაფინანსური აქტივობის დაიყო 51.000 ლარი. კონკრეტულად ვითხარ პროცედურულად. პროცენტულად ესე იგი საკრებულო დაფინანსდა 87.7%-ით, გამეოვა დაფინანსდა 91.9%-ით. ხოდა მე ანალიზი ხოდა გავუძ მიზეზი და გადაჭარბება გვაქვს. ბიუჯეტში ხარჯის ნაწილი გვაქვს ნაკლები. იუდა არის მიზეზი. ხოდა ვიცი რომ მეორე და მესამე არ ამოგვიყვება. არის, არა, აქ არაფერი არ არის, მოსახდენი არის მომენტები, როცა ტენდერმა ვერ მოასწრო ჩატარება დეკემბრის 31 მეტრით ხონდა და გადავიდა ეს გარდამავალში ვიცოდეთ მომავალი წლის ბიუჯეტში. სხვა პრობლემა არისო ხელფასები და სხვა
ხარჯი რომელიც იყო დაგეგმილი პრაქტიკულად ყველაფერი არის შესრულებული. რა ესეთი დეპუტატი უფრო მოსულებით აქ არ მიუღია ტექნიკაში და არ არის შესრულებული. არ არის შესრულებული. მაგას უნდა აღვნიშნოთ. კი ბატონო. გუშინ იყო მაგას საუბარი და ხალხი კითხულობდა რა დეპუტატები. მოგახსენა რომ ეს იყო ტექნიკური პრობლემა და მომავალი კვირის ბოლომდე გვექნება როგორც მოგახსენა საფინანსო სამსახურის ხელმძღვანელობა. ჩვენც იმედი გვაქვს რომ შეასრულოს თავის დანაპირებს. სარეზერვო ფონდში იყო 100,000 ლარი და უცვლელად დარჩა 100,000 ლარი არაფერი არ გახარჯულა აქედან. სასამართლო გადაწყვეტილებებზე დაკისრებული ვალების დაფარვას მოხმარდა 6,900 ლარი. თავდაცვის საზოგადოებრივი წესრიგის გაუსაფრთხოებას მოხმარდა 452,500 ლარი. სამხედრო აღრიცხვას აქედან მოხმარდა 121,800 ლარი. დაფინანსდა 92,6% და საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს მოხმარდა 310,700 ლარი. პროცენტულად ეს თანხა არის 87,3%. ინფრასტრუქტურის მშენებლობის რეაბილიტაციის ექსპლუატაციაზე გაიხარჯა 5,821,800 ლარი. დაფინანსება არის პროცენტულად 92,7%. აქედან ესე იგი საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რეაბილიტაცია, მოვლა შენახვაზე გაიხარჯა 3,912,800 ლარი. აქედან საბაგირო გზების სუბსიდია 180,900 ლარი, 100% დაფინანსებული რაც იყო დაგეგმილი. პროექტების შედგენა გზების რეაბილიტაციო სამუშაოების დასაფინანსებლად მიემართა 3,307,900 ლარი, დაფინანსებული 96%. კომუნალური ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რეაბილიტაცია, ექსპლუატაციაზე წავიდა 1,173,400 ლარი, დაფინანსდა 86,1%. კეთილმოწყობის დასუფთავების სერვის ცენტრის ანგარიშზე ქალაქის დასუფთავების ღონისძიებებისთვის წავიდა 885,100 ლარი. გეგმითაც იგივე იყო გათვალისწინებული, სანადირობის შესაძლებლად დაიხარჯა 66,400 ლარი. აქ 96,6% არის დაფინანსება. ნარვაუნსილის სპეცავტომანქანის შესაძლებლად 124,000 ლარი აუთვისებელი დარჩა, წლის ბოლოს არ მოესწრო და გადმოვიდა მიმდინარე წელში დაფინანსდა. სარდანი კედლის მოწყობაზე გაიხარჯა 78,000 ლარი. გეგმით იყო 78,400 ლარი, თითქმის 100% 99,500 დაფინანსდა. მუნიციპალიტეტის ამხანაგურების განვითარების ხელშეწყობის პროგრამიდან ლიფტების შეკეთებაზე გაიხარჯა 52,900 ლარი, სახურავების შეძენაზე 79,700 ლარი. 100% არის დაფინანსებული, რაც იყო მოთხოვნილი. გარე განათლების აღდგენაზე 19,200 ლარი, აქაც 100%-ია შესრულება. ქალაქის კეთილმოწყობის ღონისძიებებიდან სკვერების მოვლა პატრონაჟზე გაიხარჯა 89,400 ლარი. აქაც მინიშნებულია, რომ 100% არის დაფინანსებული მოთხოვნილი ხარჯი. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში განხორციელებული პროექტების დასაფინანსებლად მიმართული იქნა 946,200 ლარი. დაფინანსება პროცენტულად გამოიყურება 99,9%. აქ როგორც ყველასთვის არის ცნობილი, არის თანხა დარჩენილი, რომელიც გადაწყვეტილება მიღებული გვაქვს შეკრებილია სოფლებში და ვინც რაზეც უნდა დაიხარჯოს, უბრალოდ ზამთრის პერიოდში გამომრიცხეთ მისი დახარჯვა. შემდეგი არის განათლების დარგზე გახარჯულია 1,550,800 ლარი, აქედან 1,318,000 ლარი გაცემულია სუბსიდიის სახით გაერთიანებულ საბავშვო ბაღებზე. 252,800 ლარი გახარჯულია საბავშვო ბაღების სარემონტო სამუშაოების დასაფინანსებლად. გეგმა არის 99,3% შესრულებული. შემდეგი მუხლია კულტურა, რელიგია, ახალგაზრდული და სპორტული ღონისძიებას ამიმართულებით წავიდა 2,595,700 ლარი. დაფინანსდა 99,1%. სპორტული ობიექტების დაფინანსებაზე წავიდა 1,47,500 ლარი. 99%-ია გეგმა შესრულებული. სპორტული ობიექტების დასაფინანსება. რამდენი წავიდა? 1,47,500 ლარი. ეს არის გადაროზურა, ეს არის ის აიგები, რასაც ჩვენ ვაფინანსებთ 27 სპორტული ბასეინის სტადიონი, რაგბის სკოლა და ორი საფეხბურთო კლუბი.
კულტურის ობიექტების დასაფინანსებლად მიმართული იყო 1.430.400 ლარი. აქედან დაფინანსება შესრულებული 99.8%, 1.325.800 ლარი წავიდა სუბსიდიის სახით და 104.600 ლარი წავიდა სამუსიკო სკოლების, სამხატვრო სკოლის და ბიბლიოთეკების შენობების რეაბილიტაციო სამუშაოებზე. ახალგაზრდული პროგრამების მიმართულებით დაფინანსდა 47.700 ლარი. დაფინანსება არის 79.5%. ისე 60.000 ყოფილა მოთხოვნილი და დაფინანსება 47.7. აკუარ დაფინანსება აკაც გადამავალი პროექტი თუ არაფერია, მე არ ვშფოთასი. მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვაზე და სოციალური მოყოფაზე გახარჯულია 2014 წლის 12 თვეში 493.400 ლარი. დაფინანსებული არის 88.9%. აქ როგორც ვიცით, არის ანგარიშების გახსნასთან გამოწვეული პრობლემები სხვა აქედან შეძლო არ ყოფილა. რეაქტიურებია აქტიურად გამგეობას აქტიურად და მაგკულობენ 100% შეძლო. ვიღაცას მოხმარდებოდა, ვიღაცა შემოსულდებოდა რაღაც გაჭირება და ვიღაცა რაღაც. არა, აქ მარტო ის არის ვერ მოიტანეს საბანკო ანგარიშები და ვერ გადაივიწყა ფული თო. და არის კიდევ ის. უამრავია დარჩენილი საშუალებელი და რაღაცები ეძებენ და ვერ პოულობენ ცნობით ამერიც არის ამაში. ძირითადად იყო ეს მიზეზი. ესე იგი საზოგადოებრივი ჯანდაცვის პროგრამით გათვალისწინებულ ღონისძიებას მოხმარდა 107.400 ლარი, 100% არის დაფინანსებული და ასეთარად არის ჩამოშლილი სოციალურ პროგრამებზე გაიხარჯა 355.900 ლარი, 96.7 არის დაფინანსება აქედან ავადმყოფებისა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონეთა სოციალურ დაცვაზე მიმართული იქნა 153.300 ლარი, უმწეო და მინუსაფარ მოქალაქეთა კრებაზე 75.000 ლარია გახარჯული, ტერიტორიული მთლიანობისათვის დაღუპულ მებრძოლთა ოჯახების დასახმარებლად 8.300 ლარია, ომის ვეტერანთა დაკრძალვაზეა 800 ლარი გახარჯული, დახმარებაზე ომის ვეტერანების 3.000 ლარია გახარჯული, ხალხმაზმულთა სოცდაზღვევაზე არის 300 ლარი გახარჯული, ოჯახებისა და ბავშვების დახმარებაზე 105.900 ლარი. სტიქიური უბედურებით მიყენებული ზარალის სასანაზღაურებლად 29.400 ლარი. 2015 პირველი იანვრის მუნიციპალიტეტის საბიუჯეტო სახსრების ფულადი ნაშთი შეადგენდა 1.320.500 ლარი. აქედან ცენტრალური ბიუჯეტიდან განსახორციელებულ პროექტებზე დარჩა 369.800 ლარი. ადგილობრივ ბიუჯეტიდან დანარჩენი 950.700 ლარი. ეს არის გადამავალი ნაშთის სრული ციფრი. ეს არის სულ ხარჯით მიმართული კონკრეტულად რომელიმე საკითხი ჩაუდგა. სამომბარადების კომპანიას რამდენი გადაურიცხა ეს? ახალგაზრდების საფრთხის ჩვენ ვაღიარეთ 68.500 ლარი გადარიცხული არც ერთ თეთრი არ არის ჯერჯერობით და იქაც არის დავარო არ გადარიცხული. ხო? და გუშინ როგორც ხონდა საუბარი კომისიის დონეზე სადღაც ერთი ფანტანი ხარჯავს 800 ლარს თვეში, ხო ესე იყო? ასე თქვა გამგეობის სამსახურის უბრალოდ 800 ლარი ერთმა ფანტანმა დახარჯოს და ამ დროს ჩვენ შევთავაზეთ ასეთ რაღაცა და ბატონო მახაზმა კიდევ უფრო დაწვრილებით ამის შესახებ რომ არსებობს სპეციალური ონკანები უფრო ესეთი ფირმის რომელიც უფრო განძლია და დისკაუნტ მუშაობს და კიდევ სულ არ იმუშაობს დისკაუნტს ახლა 300 ლარის დაუშვათ თვეში ერთი რომ გაფუჭდეს 300 ლარი, 300 ლარი, 800 ლარი. რამდენი დანაზოგი შეიძლება ერთმა ონკანმა 800 ლარში გამოათეშბოს თანხა, ხო? ასე მიგდომარო ახლა იმას ვიღაც გააფუჭებს და მაინც არ მოექცევია და უდიებას მოექცევია და 800 ლარი ერთმა ფანტანმა დახარჯოს რომელიც ახლა ღამის საათებში მეტყვი საერთოდ არ არის საჭირო, ხო? ბოდიში ელექტროენერგია დაიხარჯა 800 ლარი. არის ხო და ისე ბატონო და როგორ შეიძლება 6800 ლარი წელიწადში უბრალოდ რო წავიდნენ მოსახლეობა უსმენს ამას ერთი წლის არის, უბრალოდ მეტის. 6800 ლარი. თუნდაც 50000 იყოს წელიწადში, თუნდაც 40000 ლარი, ხო? ხატალების დახარჯული წლის თანხა არის ძალიან დიდი. ბატონო, პარკერი წყალი უფასოდ უნდა იყოს კამპანია. თუ უფასო გარიგდება ის მაინც გაკეთდეს ისე რომ აი როცა ჭირდება მოქალაქეს იხმაროს ისე ონკანის საშუალებით რომ არ დაიქცეს. ბატონო ზურაბ, ერთ-ერთი მიზეზი რატომაც არის ესე თქვა ეს დიდი ციფრი არის ის რომ მიუხედავად იმისა რომ გამგეობებამ შესაბამისად სამსახურებმა დააყენეს ფანტანებში ონკანები
ეს ოკანები ესე თქვა ნაწილი მოსახლეობა რაღაც გაფუშდა თუ გააფუშეს არასდროს წყალი ვიქინებით უკონტროლოდ იღვრებოდა. აი ზუსტად იმიტომაც გუშინ თქვა გამგეობის ამ თემაზე ისინი მუშაობენ და თქვა რაც აღნიშნეთ აი მაგ მიმართულებით მიდის მუშაობა რომ ჯობია გადავაყენოთ კარგი გამართული ონკანები თუ ძვირი გადავიხადოთ ვიდრე წყალი უკონტროლოდ იღვრებოდეს. მოსახლეობასაც ალბათ ყველა მიმართავთ რომ უფრო გაუფრთხილდეს ონკანებს და არ დააზიანოს ან არ გააფრო. ხო, არის დააზიანებელი იყოს, იმიტომ რომ მე ფერმა ნანახი. ირუთულს. წყალი არ მოდიოდა, დააგებს ცხლის როგორ სვავს. რა შეიძლება გადაბერდეს? აი, ვერა უყურებს ადამიანები რა ამბობენ? არა, ხო შეიძლება დიდი დასაჭერი იყოს და მოდი. ბასაში იყო. არა, მაგაში შეიძლება დაამყრობი ხა მასალა. არის, გამიშვილება რო მაგის მართვა არ შეიძლება მოდიმოდარებოდეს. და ამის გამო ბატონების გაქრობა ჭიათურაში მე ეკოლოგიას ადგილი და დამტვერიანებას. გამის გაუქმე. ეს არის ტვინის გადრევა რო არ უნდა გაქრობა არ არის. არა, საინტერესოა ჩვენ ბანკის სამსახურთან დაგალაგებულ გეკითხა საინტერესოა. 70% ფანდარებში სკანდინავიის რომელიც არის ის მოდის თვითდინები და არავით არ გებოდო. სულთა მოგება არაფერს არ აქვს. ასადები და სულთა მოგება. ვთი ჩვენ ეს ცოტა რაღაც გასარკვევი თემაა. საკამათო გავაკეთეთ იმას. აუზზე წარმოგარაგება იყო წყალი არის სახელმწიფოს და წყალი ერთად მოიხარა თავი და გადაჭა კერძო კომპანიას უარა სახელმწიფოს ისე სახელმწიფოა ჩვენს ხო? ამიტომ რაღაც ღონისძიებები მოსაფიქრებელი შეიძლება ჩვენ თანხა და არა, არა, იმისა რომ უკანასკნელად გავაკეთეთ, მაგრამ არა ეს თემა საჭირისნელოს უსხვა არის ისე თავისუფლად არის ამის მაგალითად წყალია ეს მაგალითად ახლა არის პირველ წელს ამიშორობა ეპიზოდი იმის ვერ კომუნიკაცია არ შესულა ხალხო მოდი ეს წყალ თვითდინებთ ამან დააყენეს ეს ბუჩქო რა ლოგიკაა მაშინ იუჯეტის დაქერვა, სხვა თანხები ხო როგორ იხარჯება ეფექტურად, ხო მაინტერესებს ჩვენ. იმიტომ გვინდოდა ამის დაქერვა და ასე პოსტაჟში მაგის დაქერვა მეუბნებოდ ამის მონაწილეობა სამხედრო. ნებისმიერი საკითხი, რომელიც გამოდის სამშობლოში და თავისთავად ვიცნობთ, ამიტომ ყველაზე კარგი იქნება, რომ აპარატმა ყველა საკითხის გადაცემა ელექტრონული ვერსიით არ იყოს დეპუტატები. ყველა საკითხი? ნებისმიერი საკითხი, რომელიც საკითხებზე გამოდის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ მე დავიხსნა თუ ინფრასტრუქტურის საკითხი მაინტერესებს როგორც დეპუტატმა მივიდე და გამოსვა ჩემი აზრი. ამ სხდომამდე ყველა საკითხი მოვდიოდა ელექტრონულ ფოსტში. ის ეს იგი ვთქვა ინფრასტრუქტურა. ყველა არ უნდა დაგახმოს. რომელიც აქტიურია და განსაკუთრებით იყო ხოლმე. ის რომ ჩვენ განვიხილოთ დეპუტატებმა და მე თუ მინდა რომ ინფრასტრუქტურის რაღაც საკითხს დავესვა, რომელიც ეხება დაუშვათ ჩემს რაიონში რაღაც პრობლემას. მე მივივალ როგორც დეპუტატი იქვე გამოვხავ ჩემს და შემდეგ აქ აღარა მოიწყვა ეს პოლიტიკი როგორც ამის გაკეთება წინასწარ აპარატის აპარატი გამოგიცავთ იმ დოკუმენტებს, რომლებმაც უკვე ბიურო გაიარა თორე. ბიურომდე რო დოკუმენტებია, იმას მე ფიზიკურად ვერ გამოვაგზავნე. ბიურო გავლილი დოკუმენტები რომ გამოიგზავნოს. ხო და მე გუშინ იყო ბიურო და თქვენ გამოგიგზავნით ამ. ორი საათი ბიურო დადეო, მე ეს შემოყვება. ბიუროს მანამდე აპარატს არა მაგისი საშუალო. მეორე საკითხი, აი რასაც კომისიებზე გადის, რაც კომისიებზე გადის საკითხები. ეს ხო შეიძლება აპარატს რომ გადმოგვაყვა. არა, მაგას გიხსნით ზუსტად. აპარატ შეუძლია გადმოგიგზავნოთ ის საკითხი, რომელიც უკვე ბიუროზე შემოვიდა, კომისია რო განიხილავს კი არა. და ელექტრონულად მაგ არა მაქვს ელექტრონული გამოვაგზავნო, ის ამოდის ეხლა უკვე რახან გადავალთ ელექტრონულ სისტემაზე. აგებულებს და ყველაფერი აიფირთეთ
იხება ელექტრონულ სისტემაში და შეგეძლებათ ყოველგვარი აპარატის გარეშე ნახოთ. კომისიის თავმჯდომარეობა კომისიის გიწესი უზრუნველყავით და გაუშვით. პრობლემა არ არის, არანაირი. ერთი დასაკუთრებული და კომისიის თავმჯდომარეები. მოვარდნიდა, არ მოვარდნიდა. არის ნუ პრობლემა პროფესია. კომისიის თავმჯდომარეები, ფრაქციის თავმჯდომარეები დაეხმარეთ აპარატს მაგზავითის მოგვარებაში და არაფერი პრობლემა არ არის ელექტრონული ვერსიების დაგზავნა. უწმედეს გაგზავნება ესე ბატონო აპარატამდე არ უნდა მოვიდეს კომისიის. კომისიაზე განვიხილავ საკითხს. მე ვერ ავიშე გავაბრუნე, მე რატო არ გავიკითხე ის და მე არ ვიტყვი რომ მე აქ ეს საკითხი მოულოდე და ამიტომ მასალაბრებ ამ თავს ვიკავებ. ასევე ვერცეს დეპუტატები რაღაცა და ახლა მიგები ჩართული იმ პროცესში ასაკია ყველა საკითხის დამხობის პროცესი. არა, უზრუნველყოთ კომისიის თავმჯდომარეს. რა თქმა უნდა, კომისიის თავმჯდომარეობას უნდა უზრუნველყოთ, აპარატს უნდა უზრუნველყოთ, საკრებულოს უნდა უზრუნველყოთ. მოგვაწოდეთ აპარატს, მოაწოდეთ ის წესრიგი კომისიების და აპარატი უზრუნველყოთ მის გადაგზავნას დეპუტატებთან ყოველგვარი შეფერხების გარეშე. აი, არ არის საპრობლემო მემკვიდრე და მადლობა. შემდეგ კითხვა მიმეს თემასთან დაკავშირებით. მაშინ თორთ იურიდიულ შესრულების ანგარიშში წარმოდგენის სახით დავაწყოთ დავადასტურებთ. მე შემდეგი საკითხი ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობისთვის მუნიციპალიტეტის მიერ გაფუძნებული არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირის ჭიათურის სამხატვრო სკოლის წესდური დამტკიცების თავად ახალგაზრდა ეს საკითხი შეეხება საკითხი დაკავშირებულია იმ ცვლილებასთან, რომელიც ყოფნა თვითმმართველობის შესახებ კანონში, ანუ რეორგანიზაცია, ლიკვიდაცია და ასე შემდეგ IP-ების ხდება ახორციელებს განდება საკრებულოს და შეთანხმება, უბრალოდ ამის კანონთან შესაბამისობაში გვალია ხდება ამ წესდებანი რამე შინაარსობრივი და რამე ესე ცვლილება არა კანონთან შესაბამისობის კუთხით. წესდება იგივე შეგვიძლია. რა თქმა უნდა, იგივე არის. ყველაფერი უბრალოდ ეს მომენტია გათვალისწინებული. წესდება ეს რომ შეიძლება რომ ჩვენ თანხმოვასვათ და წესდების მიღების თავობაზე. კი, კი. მათ გამგეობა წესდებას მოიწონოს. აი ზუსტად ეს წერია, რომ კანონში არის იგი IP-ების ლიკვიდაცია, რეორგანიზაცია, შექმნა, ახორციელებს გამგეობა ჩვენი თანხმობა. აი ესეთი პროცედურული კანონთან შესაბამისობა არის. შენი შეკითხვა გაქრებთ? ეს არის ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობისათვის მუნიციპალიტეტის მიერ გაფუძნებული არასამეწარმეო იურიდიული პირის ჭიათურის დასუფთავებისა და კეთილმოწყობის სერვისის ცენტრის წესდების დამტკიცება და თანხმობის მიცემის შესახებ. მოკლედ გეტყვით ამ ცვლილებების შინაარსს, რა თქმა უნდა ეს კანონთან შესაბამისობაში მოსვლის მიზნით და ასევე ემატება ორი ფუნქცია ორივე ერთია, მაგრამ ამ შემთხვევაში ბატონო ემატება კიდევ ორი ფუნქცია, რაც არის რაც ემატება ჩვენს კეთილმოწყობის და დასუფთავების სერვისს. ეს არის ადმინისტრაციული შენობაში ლიფტების მოვლა პატრონობა და მეორე მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული შენობის ეს ქალაქში და საკრებულოებში მათი შენობების დაცვის უშაგებით უზრუნველყოფა. აი ეს ორი ესე ვთქვათ პუნქტი დაემატა ამ სერვის ცენტრის უფლება მოვალეობას. ის საკრებულოებსაც ანუ და საკრებულოებში ანუ შრომით ხელშეკრულებას გააფორმებს არა გამგეობა მუნიციპალიტეტი მათთან უშაგებთან, არამედ IP დასუფთავების კეთილმოწყობის სერვისის ცენტრი და ლიფტების მოვლა პატრონობა ადმინისტრაციულ შენობაში. შეკითხვები არის? მადლობთ. მაშინ დავაყოთ ხალხთან წარმოგვიდგენს. დიდი მადლობა. შემდეგი საკითხი. ჭიათურის მეშვიდე საჯარო სკოლისთვის თავის ცხოვრებას სახლის მინიჭების თავად ახალგაზრდა მიცემს. კომისია ჩვენ გქონდა ამ საკითხთან დაკავშირებით კომისია მხარი დაუჭირა ჭიათურის მეშვიდე საჯარო სკოლისთვის კაპიტანი თავის სამინისტრო გააუქმდა ესე იგი ჩვეულებრივად სახე გქონდა მინიჭების მისმენიჭო გარჩა. მანამდე ვისაც ქონა მეჭებული, უჩვენოთ ადამიანები. ერთად გაუქმდეს. კითხვა მაგის გამეს არის შემდეგი საკითხი.
ბატონო, მოდი შევიწამით ანალოგიურია სოფელ წვეთის პირველი საჯარო სკოლის სკოლის ნაჯაფარის სახელის მინიჭების და ვაკანტობის მეცნიერება და მესამე არის ჭიათურაში ხელის ერთის ხელის ქუჩის 23 სახლს იგივე ხელის მეორე დაფის ანთავსება თუ თანახმად იქნება ეკონო დაგვაცოს ხელის ეკუჩის და დიდი ხანი ვაკაკეთებ დაგვაცოს დაგვაცოს ეს კაცები მოკლედ ეს ბარას ეს სოფელ წვეთში ნომერ პირველ საჯარო სკოლისაც ალექსანდრე ჯაფარის სახელის მინიჭების საფუძვლის ლიცეუმ კომისიამ გაიარა მხარი დაუჭირა იქიდან განცხადება არის შემოსული თუმცა ყველა ბიურო გამოვიდა და ჭიათურაში ხელის ქუჩა ნომერ 23 სახლზე გივით ხელის მემორიალური დაფის ანთავსების შესახებ ავალია შეიძლება ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობის მუნიციპალიტეტის ბალანსები რიცხვი ნეურადი გამოყენების სრული საფრთხის გადაცემის თავგადასავალი კამპანიის მისება და ეს ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობის მუნიციპალიტეტის ბალანსები რიცხვი ნეურადი გამოყენების სრული საფრთხის გადაცემის კამპანიის მისება Obam's index is organized by ვიყავი ჩემო მათე ხალხს მისამე გადავწყვეტ ის გადაცემარი განსედა აკარგვარი პროგრამით აშენებული წასადენის განსაზღვრის შენობაზე რებორტოსობის პროგრამის სრულად დაფინანსება და საფურავის განკარგვის თანხმობას იწვევს მუნიციპალიტეტს. ეს საფურავი არის მეორადი საფურავი. მანდა ერთის ადმინისტრაციული შენობაზე მოიხსნა ეს ერთი სკოლიდან მოსალი როგორც გაზიანების შემთხვევა. აი მე მაინტერესებს ეს საფურავი შეიცვალა. იმ საფურავს ამში ესე ფაქტურად რუსეთში გადავეცი ჩვენთვის შენობა როგორ გადავეცი რა როგორც უღარასო საპატრიარქოს და შეცვალა საპატრიარქოს ემან რაღაცა პირაზე საფურავი ხო საპატრიარქო გააფროს ის ყველა საფურავი რომ წაიღოს რა დაუყარებს ხელმისლებას რაღაცა გადახდეს საფურავი არა ეს ხელშეკრულებაშია ნურმან ჩადებული რომ თუ ის არემონტო სამუშაოებს ჩაატარებს იმას თანხმობა ჭირდება ჩვენგან და ის არემონტო სამუშაოები იმ შენობის ნაწილია და ის ესე არ ხდება რჩება ის არემონტო სამუშაოების ჩატარების დროს რაც იყო ეს მისი აღდა იყოს არა ის მისი ქონება არ არის ის რჩება ქონების მეპატრონესთან ის ვალდებულია დაუბრუნოს ქონების მეპატრონეს ხორბის სანაცვლოდ დარჩება მე ის ახალი საფურავი აგრო მაინტერესებდა ეს არა ესია მას რა ადმინისტრაციული შეტანხმანი გადაცემაზე და მე განკარგვაზე ხოს და დავადასტურა მაგრამ შემდეგი საკითხი დაახლოებით ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობისთვის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ისავი ქონების საქართველოს იუსტიციის სამინისტროს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოსთვის უსაფრთხო გამგეობის ფონდის გადაცემის თავგადასავალი კამპანიის მიცემა ეს ხელი შეეშობა იუსტიციის სამინისტროს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო შედგება უნდა შედგეს სოფელში ამის საჭიროა 800 კვადრატული მეტრი რაც მოითხოვა სააგენტო მიწის პარტი რომელიც მდებარეობს ადმინისტრაციული შენობის მდებარე ტერიტორიაზე თხოვის ოლიმპიკის ვადი გადავცეთ ამჟამად შემდგომში შედგება შედება შედგება მასე განხორციელდეს ჩვენ ამბობთ კომისიაზე გამწირდეს საკითხი შემდეგი ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს კულტურის არქივისა და ახალგაზრდობის საკითხთა კომისიის სამგადოში 2014 წელს გაწეული მუშაობის შესახებ კომისიის მიერ თორმაზე განხილულია შემდეგ ძირითადი საკითხები
სამუშაო გეგმის კომისია ჩატარებული აქვს სამედიცინო რომელზეც განხილულია 27 საკითხი. პირველი ეს არის ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრთა საკრებულოს წევრის საქმიანობის განხორციელებასთან დაკავშირებული ხარჯების დანაზაურების წესის დამტკიცების შესახებ ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2014 წლის 5 სექტემბრის ნომერ 24 დადგენილობაში ცნობების შეტანის დაუბრუნდაზე. მეორე საკითხი არის კულტურის განათლების და ახალგაზრდობის საკითხთა კომისიის 2014 წლის 1 კვარტალის სამუშაო გეგმის დამტკიცების შესახებ. ეს არის საკითხი განათლების ცენტრალური მიერ 2014 წლის მეორე წელში გაწეული მუშაობის ანგარიშის შესახებ. მეოთხე კულტურის ცენტრთან არსებული მხარეთმცოდნეობის მუზეუმის მიერ 2014 წლის მეორე წელში გაწეული მუშაობის ანგარიშის შესახებ. მეხუთე საკითხი კულტურის ცენტრის ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილების ანგარიში 2014 წელში გაწეული მუშაობის შესახებ. მეოცე კოლექტიური განცხადება ეცურიევის ყოფილი საცხოვრებელის სახლზე მემორიალური დაფის განთავსების შესახებ. მეშვიდე საკითხია ჭიათურის მუნიციპალიტეტის 2015 წლის ბიუჯეტის გასავლების შესახებ. მეორე საკითხი ჭიათურის კულტურის შემოქმედებითი ცენტრის ახალგაზრდულ საქმეთა გაერთიანების მომდევნო წლების განხილვის შესახებ. მესამე საკითხი საკრებულოს წევრის ბარელაძის წევრის ბატონ გოჩა ბარელაძის წევრის განხილვის შესახებ. ეს იყო ახალგაზრდულ საქმეთა დაკავშირებით. ის და განაცხადა ეს შემოგვაშია საკითხი. ინოშვილის ქუჩაზე არსებული ფაქტი, რომელიც უნდა გადაცემული სხვადასხვა საკითხი გვაქცევი. ჭიათურის მუნიციპალიტეტის მიმოქმედი საკონკურსო საატესტაციო კომისიის დებულება და მუნიციპალიტეტის ჭიათურის მუნიციპალიტეტის საჯარო მიქმედება დამტკიცებითი საკვალიფიკაციო ნაკლებების დამტკიცების შესახებ, დამატებითი საკვალიფიკაციო მოთხოვნების დამტკიცების შესახებ. მეთორმეტე ინფორმაცია ჭიათურის კავშირის სახელობის ნომერ 1 საწყის სკოლიდან როგორ შეხვდნენ ახალ სასწავლო წლის დაცემას. ჩვენ კარგად ვიცით არამარტო სამუსიკო სკოლები, არამედ იაშვილის ბაღებს ჭეში. მაშინ შეშაძლებოდა მე გაზი შეიყვანის დაკავდეს გამთილმა ყველასაგი. ეს მოსავლე ახალგაზრდობის კოლექტიური განცხადების განხილვის შესახებ. მოსავლე ახალგაზრდები აკითხებენ იგივე საკითხი იყო თითქმის რაც მოწოდა ახალგაზრდული შემოგვიყვანს. ხოლმე არ ვიცი ახლა ჯერობის საკითხი არის სულობაში და გამოგენა მომარებადი იქნება. Სეგი მე-15 ინფორმაცია აიძი სამხატვრო სკოლიდან როგორ შეხვდა სკოლა ახალი სასწავლებლის დაცემას. იგი იყო რეკასტრო მოვიდნენ მოსნიერ ჩვენ არ აქვს ესეთი პრობლემები სამხატვრო სკოლაში. გათხოვა აქვს პარტია რემონტი გაკეთდა საკონცერტად. ზანძრის სეზონი მაგარ მოწვეული ყავდა თუ გავაკეთე ჩვენ მაგას და ვიცით თუ რა სიტუაციაა. შევთენ ისე მესმადლობა რომ ისეთი ზანთარი და არ არის. მაგის ზანთარი მაგრამ სულ ამის მიზეზად ვერ ვიქნები. ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრთათვის საკრებულოს წევრის საქმიანობის განხორციელებასთან დაკავშირებული ხარჯების დანაზაურების შესახებ ამაზე და ინფორმაცია ჭიათურის აგამიწევ ეს წინა იმაზე ახლა მაგრამ აუცილებლად აღიქვათ ის წესში პატრონი. ინფორმაცია ჭიათურის აგამიწევების სახელობის სახელმწიფო დირექტორთან მათ მიერ 2014 წელში გაწეული მუშაობის შესახებ. ეს მუშაობა ანგარიში ჩამოყალიბდა, მაგრამ იქ არის საკითხი, რომელიც განვითარების თეატრ ასოციაციურია უსრულდება წეს და აქედანაც კვლავ გამიზნული ბიუჯეტი არის თანხები, რომ გავაკეთოთ ზონიზება, როგორც კულტურის განათლების და დებულების შესახებ კომისიის წევრთა შორის ფუნქციების განაწილების შესახებ ჩვენ კომისიის წევრები კომისიის წევრები მეუბნება და ყველა კომისიის ფუნქციები განაწილებული. კულტურის განათლების და ახალგაზრდობის საქმეთა კომისიის სამუშაო გეგმის დამტკიცების შესახებ მიმდინარე კვარტლის ესე იგი ორი მიმდინარე
კვარტლის ორგანიზაციის დამტკიცების შესახებ. ეს არის. რა ვიცი, რამე შეკითხვები გაქვთ, შეეცდები ყველა ამოწურვა დაცეთ პასუხი. გაქვთ რამე შეკითხვები? თეორიის შეკითხვები. კი ბატონო. თქვენთვის ახლა პირველია ანგარიშის მოსვენა. ჩვენ მეგობრებო, ყველა კომისიის ჩატარებული ანგარიში მოვისმენთ. მინდა რომ იყოს ეჩემი სუბიექტური და შედეგზე ორიენტირებული რამე მოვისმენთ ჩვენ. ესე იგი, მარტო რომ დავეუბნოთ იმას, რომ თქვა ვიღაცის წერილი შემოვიდა განვიხილეთ, აგვევა მოიტანა რაღაცა განვიხილეთ და არ უნდა დავეუბნოთ იმას, რომ ჩვენ მარტო ამას ვიხილოთ, მეც არაფერს არ ვაკეთებ. კომისიამ თავის ინიციატივითაც რაღაც საკითხები უნდა წამოწიოს პირველში ნებდარგებში, წინ რომ უფრო მეტი ეფექტური და შედეგი ქონდეს და იბიძვნოს და ვიზნოდეთ ჩვენს რომ აი ამ დარგებში რაღაც რაღაც იმავსკენ ძალიან კარგი პერსპექტივაში ვამბობ ამას რომ დავანახოთ მოსახლეობას რომ რაღაც გაკეთა ნუ ვიქნებით სტილში და ვიქნებით მაშინ რომ უფრო ხმამაღლა უფრო იმათა ხოდი შედეგია რა ბევრია საკითხები ეთბაშა ისიც ვესმის რომ არაფერი გაგედება მოგვიჭირდება და ვიდის მოგვიჭირდება რასაც ვაკეთებთ ეს რო იყოს შედეგზე ორიენტირებული და რაღაცები განვითარებული გამოჩნდეს ეს იანა ჩემი სურვილი და წარმატებას გისურვებ და დიდი მადლობა პოდიშ მოგიწევთ ერთ ავამატებთ შეიძლება მაგალითად არ კულტურის საფრთხე ვიცით ჩვენ რომ აპარატურაზე 3000 ლარზე ქირაუდი აპარატურაზე და 50000 ლარი არის ჩამებული თავის საკუთარი აპარატურა იქნება შეიძლება ასეთი ბევრი საქმე გაგეთქვა მაგის შეიძლება მაგას ახლა გადასატანი რაღაც დამონტაჟი შეძენილი ის არის დედე გამოცხადებული და გამარჯვებული კონტროლერია საგარეო პირობებში მოგებული იქ გავაკეთებთ ჩვენ თუ გიროვდი თუ დაგჭირდა იქ გოგრიტა შემოსავალი კულტურის თემას ვიხილავ, მე გუშინაც ვესაკეთე და პერსპექტივაში მინდა რომ თქვენმა კომისიამ წამოწიოს. ჩვენ უახლოეს მომავალში თუ გაგვიჩნდება თავისუფალი თანხა, ამით რომ აუცილებლად გავიკვალიფიციროთ, რომ იქნებ შევძლებოთ ან შევისყიდოთ, რომელსაც ვერ გავარებოთ და ძალიან კარგი შენობა იქნება მუზეუმში. ხარიტონების მუზეუმში. მუზეუმისთვის იქნება ძალიან კარგი. ეს იქნება ძალიან კარგი გაკეთებული საქმე, ყველა დეპუტატს რომ ამ საქმეს დაუჭიროს ხარი და როგორმე ერთი ხარიტონების მუზეუმი ჩვენ გვექნება ვაკ გამოსაფენი თეატრის მუნიციპალიტეტის საკრებულო საფინანსო საბიუჯეტო კომისიის ანგარიში 2014 წელს გაწეული მუშაობის შესახებ. ამას ფორმატაში მოკლედ ალბათ რესუმე ასული წლის მთელი ასული წლის მანძილზე ორივე მოწვევის კომისიამ ჩაატარა 25.86 საკითხით, ძირითადად იყო ცვლილებები, ათჯერ თავის შესყიდვების გეგმით, რა თქმა უნდა იხილებოდა ყოველი თვის შესრულება, ყოველი კვარტლის შესრულება, დამდეგი კვარტლის წინ იხილებოდა შემდგომი კვარტლის გეგმა, ძირითადი საკითხები ჩვენი მოწვევის საკრებულოში გარკვეული ამ საკვალიფიკაციო გამოცდილებთან დაკავშირებით საკითხის განხილვები, მერე ცვლილებები როგორც სხვა კომისიაში, ისე ჩვენ კომისიაშიც ეს საკითხები იყო პრაქტიკულად ძირითადი საკითხები. ბატონო შეთანხმები ახლა რაღაცა ნოვაციები უნდა ამოვიჩინოთ ყველა საკრებულოს წევრმა, ამ მიმართულებით ახლა შესრულებული გეგმის განხილვა არის და რაღაც ვერაფერს ახალს ვერ დავუმატეთ, რასაც მოგცემენ ინფორმაციას იმათ შევაფასოთ და აი დაგეგმარების დროს ბიუჯეტში აქ უნდა იყოს აქტიურად, აბსოლუტურად, რომ ყველა მიმართულებაზე არაფერი გავეყაროს და აქტიური უნდა იყოს აბსოლუტურად ყველაზე. მესამეზე მეტი წევრი არის კომისიის წევრიც საკრებულოში 12 წევრი ვარ და არის ცხარე კამათებიც არის პრინციპული მიდგომების საკითხებთან და რაც შეეხება განხილვები არ მიდის დორეთ ყოველ შემთხვევაში ძირითადად და რაც ისეთი კამათი არ ვქო რომ ვაწყენებთ ერთმანეთს. პირადული არის ბიუროს გადის და გავიხილოთ ყოველ შემთხვევაში კამათი და უკეთესი იყოს უძე ხوارებს. ეს არის ძირითადად კონკრეტულად გაინტერესებს და
ვაკითხები რა. გუში მოგახსენე საქმე. დაიწყეს მუშაობა და გაკეთების და დაამთავრა. გაიჩინა დღეს იგივე მოგარება. კი, ეს ხდება. ძალიან ხო რა. თქია, იოსიფი ვარ. ამერიკა ტელეფონზე როიმა მოსახლეობა ამერიკა ესევე და გუშიო გააკეთეს და ისე ამოშალია. ეს ესე მოგარება. გულია და ცოტა მიგოღავსებს. კი ბატონო, როგორც ხო გამარჯვება შეიძლება ბატონო. და მეც რა ხდება გამარჯვება. კონკრეტულად ახლა ჩვენ ვიქოთ რა ყველა საკაც ამიტომ ხოლის ეჯიმზე დასახელდა ხოლის ეჯიმზე კი არ გქონდათ კეთილდინებო ჩვენი მოვალეობა არის თუ ნებისმიერი ვარყოფის ნეგატიური პრობლემა რომელიც არის ვიმწეროთ მაგ მოვალეობა მივწეროთ ოფიციალურად რომ ეს არის ეს საშუალო მოსახლეობა და მე ამის შემიძლია ვეკინება უფრო გავაკეთო ხოლის ეჯიმზე ვიმწეროთ ოფიციალურად არ აი მეორე გაწუზანა ასფალტია და ამ ასფალტის დაგებაში ბიუჯეტის საკრებულო ხელმძღვანელო თანხა მოყვა და ამას შემდეგ გახჭებული მილიარდული წყალია ხუთი ხო ეს მას კი არ უნდა მიწრო მას უნდა ვაიჩურო გააკეთო რა თქმა უნდა გააკეთო მიწრო ამოიწრო გავამთავროთ ჩვენ ხდება დამთავრებული ხო დღეს გაიმართა ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგარეშე სხდომა. აქვე მინდა აღვნიშნო დღევანდელი სხდომა დატვირთული იყო საკითხებით, სულ განსახილველი გახდა 18 საკითხი. ამ საკითხების დიდმა რაოდენობა იმითაა გამოწვეული, რომ მიმდინარე პერიოდში დაგროვდა ისეთი საკითხები, თემები და მისაღები იყო ისეთი გადაწყვეტილებები, რომლებიც უნდა მიიღო დროულად და მიუხედავად იმისა, რომ ერთ კვირაში უკვე მორიგი სესია იმართება, საკრებულო და გამგეობაც რა თქმა უნდა არ დაელოდა ამ დაველოდეთ მორიგ სესიას და ამ საკითხების დროულად გადაწყვეტის მიზნით ჩატარდა რიგარეშე სესია. დატვირთული იყო სხვადასხვა საკითხებით 18 საკითხი იყო განსახილველი. პირველ რიგში აღვნიშნავდა რომ დღეს მივიღეთ წარჩინებული სტუდენტების და სპორტსმენების, ასევე მათი მწვრთნელების და პედაგოგების წახალისები და ჯილდოს გაცემის წესის შესახებ დებულება. ამ დებულებაში განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო, რომ წარჩინებული სტუდენტები წლის განმავლობაში მათი წარჩინებული სწავლის შემთხვევაში ჭიათურის მუნიციპალიტეტიდან მიიღებენ 1200 ლარის ოდენობის ფულად ჯილდოს. ეს გახლდათ ბატონი სულხანის ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელის დაპირება, რომელშიც ამ დაპირების თანამონაწილეები ვიყავით ჩვენ საკრებულოს წევრები და ეს დაპირება შესრულდა და თითოეული წარჩინებული მოსწავლე სტუდენტი მიიღებს 1200 ლარის ოდენობით ფულად ჯილდოს. ასევე ფულად ჯილდოს მიიღებენ სკოლის მოსწავლეები, სხვადასხვა ოლიმპიადაში, ტურებში გამარჯვებული მოსწავლეები, ასევე მათი პედაგოგები და ასევე სპორტსმენების შემთხვევაში კიდევ მწვრთნელები. ასევე დღევანდელ საკრებულოს სესიაზე პატივი მივაგეთ დღევანდელ საკრებულოს სესიაზე პატივი მივაგეთ გამოჩენილ ჭიათურლებს. ეს არის დავით ხოვრებაძის სახელი აღუდგა მე-7 საჯარო სკოლას, ასევე სოფელ ხრეითის საჯარო სკოლას მიენიჭა ქალბატონ ალექსანდრა ჯაფარიძის სახელი და ასევე თხელიძის 23 ნომერში ბატონი გივი თხელიძის მემორიალური დაფა განთავსდება. მნიშვნელოვანი საკითხები იყო დღეს საკრებულოს სხდომაზე, განსაკუთრებით იყო ეს სპორტსმენების დაჯილდოებასთან დაკავშირებით. იცით რომ წინა სხდომაზე ჩვენ ეს საკითხი გადავადებინეთ, იმიტომ რომ გვინდოდა უკეთესი ყოფილიყო, დამუშავებულიყო. დღეს მაყოფილი ვარ რომ შემოიტანა გამგეობა ის საკითხი, რომ მისაღები იყო ნამდვილად და მხარი დაუჭირეთ. წავახალისეთ ყველა ქალაქში მომქმედი ბოზარდი, პატარა ბავშვი სპორტული კუთხით რომ მეტი წარმატებები ქონდეს და შესაბამისად წარმატებებთან დაკავშირებით იქნება შესაბამისად დაჯილდოებული. პირველი აუცილებლად გამოყოფილველი საკითხი მე მგონია ბატონი პატა გესაუბრათ მაგაზე, ეს არის ჯილდოს გაცემის წესი, უზომოდ მოხარული ვარ დაადგა საშველი ამას გახარებით ვიტყვი იმის გამო რომ წინას სხდომაზე ჩავარდა ეგ საკითხი, ჩავარდა არა იმის გამო რომ მიუღებელი ფორმით იყო, აქ საუბარი იყო თანხების გაზრდაზე და დღეს ერთხმად იქნა მიღებული, მე აღარ დავკონკრეტდები. თითქმის არ არის დარჩენილი მიმართულება ახალგაზრდების ახალისების, სადაც გათვალისწინებული არ იყოს. ღმერთმა უბრალოდ ჭიათურას და საქართველოს ოლიმპიური და მსოფლიო ჩემპიონები და ჯანმრთელი და ძლიერი ახალგაზრდობა.
ჩვენ სამშობლოს. რაც შეეხება სხვა დანარჩენ საკითხებს, აი მე-7 სკოლაზე იყო საუბარი, დაუბრუნდა იმ ჩვენი გმირის სახელი, ცხოვრებაზე მაქვს საუბარი. ხრეთის პირველ საჯარო სკოლაზე იყო ალექსანდრე ჯაფარიძის სახელი მიენიჭა და ესეც ღირსშესანიშნავი ქალბატონი და ძალიან კარგია რომ დადგა დღის წესრიგში. ბატონი გივითხელიძის მემორიალური დაფა გაიკრება მის სახს ეს საკითხი აუცილებლად გამოსაყოფია დანარჩენები როგორც ბრძანეთ იყო ეს იუდეთის ანგარიში იყო შესრულების დადებითად შეფასდა მოიხსენებათ ყველა მხარე დაუჭირა თუმცა იყო კითხვები და ორი კომისიის ანგარიში ჩაგვაბარეს ფიქრობ რომ კომისიები წარმატებულად მუშაობენ და თუმცა შეიძლება კიდე მათი მუშაობის გაფართოება და უფრო